უფლებას არ გაქვს შენ მაგალითად. სამი წელი იყავი მერე რა გააკეთე? რა გავაკეთე და სანაპირო ზოლი დავიწყე თუნდაც. რა გააკეთე? თქვენ გაგეკეთებიათ 9 წელი. რა ბიჭო? რა და სანაპირო ზოლი. რა როგორ აკეთებ? როგორ აკეთებ და ის რაც გამოვა. აყუთებს რო ტეხავთ ბიჭო? ახლა მე არ ეს უკვე რაც ქვია, მე გეუბნებით და აყუთებით ხდება და უკან განსაზღვრავთ სად მიდის კონტროლი. გეუბნებით პირდაპირ. ბატონო, კონტროლი გეუბნებით, კონტროლი კი არა, ბაბა, კონტროლი გავიწიე. და შენ ეს წლები აკეთებ რას იცი? იშენებ პირად ბიზნესს, რა ქვია? მე ავხსენი, პირად, რა ჩემ იმ ბიზნესთან დაკავშირებითაც ავხსენი და შენ პირადში გადაყვანა საკითხების უკვე ზედმეტი შენ პირადში არ ცოდნია გადაყვანა რა კი, გადმოგდის უკვე. არ ცოდნია. გადაგდი შენ პირადში გადაგდი ვახ. გეუბნები მე. კარგი, მეგობრებო, მეშვიდე საკითხზე გადავიდეთ, მეშვიდე საკითხზე გადავიდეთ. ყველაზე ცოტა უნდა გადამდგარიყავი რა ეგ შენ ყველაზე მინიმუმ. ის გამო ვახა. შენი განცხადების შემდეგ? არა. თუნდაც ამ აუდიტის განცხადების დასკვნის შემდეგ. თუნდაც. ბატონო ვახტანგ, ყველა არ გაქვს ინფორმაცია. მე არ მაქვს ინფორმაცია, გადი ქალაქში, ჩამოდი ჯიპიდან და გაიარე, ძმაო. ჯიპიდან ჩამოდიო ეს რა ლაპარაკია? რავი მერსედესიდან თუ გინდა, რავი მანქანიდან ჩამოდი, მანქანიდან და გაიარე ფეხი. ეს ტრაფარეტული საუბრები. ტრაფარეტული, ტრაფარეტი ტრაფარეტული საუბარი მე ვიკაებ თავს თქვენი მისამართით რაიმე რო ვთქვა. რა უნდა და თქვენ სპეციალურად რა უნდა გინდათ რომ გამომიყვანოთ რა უნდა მდგომარეობიდან რომ პირადში. რა უნდა პირადში შეურაცხყოფას ვაკეთებ. ცხოვრებაში შეურაცხყოფას საკრძელვად ქალაქიდან ცხოვრებაში ბიჭო, ცხოვრებაში რადიო კონფერენცია ვერაფერს ვერ იტყვი. ვერაფერს ვერ იტყვი, იმიტომ რომ სუფთად ცხოვრობ. რას ქვია ქალაქიდან ამოიწერე? იმიტომ რომ სუფთად ცხოვრობ. ქალაქიდან ამოიწერე. ამოეწერე, ხო თუ გინდა, ხო? გინდა კი არა, ამოეწერეო კაცი, გეუბნები და სასაგრძელო არ თქვაო და არ თქვა, ხო? პირადი შეურაცხყოფა. არ გაქვს, ხო? პირადი შეურაცხყოფა. მეგობრებო, რა უნდა, რა უნდა? ლაპარაკობ სიმართლეს, კაცო. მეგობრებო, მეშვიდე საკითხზე გადავდივართ.